Unamsirovisa megobrevo. Etersija radio gazeti Sakartvelos Pionir. Ergo! Idemo do Sergo! Arabico kendalik mobi tormetlis naprivalsa. Tagastarit tuara. Vergo! Kölčak molitrevi. Egre dilatve. Ямден столовада ет-ет-фри зердавитависе маше сакмიანის გეტავათ. შენი არის იმერლიან კრივიკოს იმასაც არა უშავსა. მე ის პირველი ჩავიდგე, მაგრამ შანდაბას ეკეთე. ვერ მოგართოსისა. მოდია. მიდი გიორგი, მიდი, ცოტა მალე კაცო შენ საცამყარ ჩადგმული ერთი ბებერი კრივი ოლა. ოლა. იდეკ წყარო რა იყო? ალალია გოგე შენთვის კი, ალალის კი. მოდი წყარო სად გარბიხარ? მოდი. Сара. Წავიდა ფშავლიანდი ოლა. დავიდა. ესე თქვენი ოლა. აიყოლებ რა თქვენ ბებერკაც. არჩილო, შენავად კურს ლუგდებ. შენი ბებერიც გეყოფა. აჰა. ეგეც შენ ბებე. ო. ცოტა ამასაც დუტო. Миша. Здесь волтой минуту массажента. Агратадио, შენ ამელი ქვილი შექმნა? რა შენი საქმეა? ამას არ უყურებ, დაწესროი მომიტანი. ჩარა ბალღო. აჰა, შენი სატურალი. სიტყვა რა ჩად. Duriko. Satura ora kem balgo arges misa. რა დაყურებ იმ კაც ბალღო? იყვიროს რა. გამაცადოსა სიწამი. მე ვიცი რასაც მიზამ. მაგრამ მე წავედი. Andilo, იქნებ დღეობებში როგორმე ჩვენ კი საკამი არო. ახ. Andilo, rato, სოფელში რომ ჩახვალ. ერთი ჩემ გოგსაც გადახედი. სიპი არ იყოს დაცურებული და წალი არ ჩადიოდი. ასასვლელი კი ვარ, მაგრამ მაინც თვალი დაავლე. ო, ნახა. იდე. აჩოცხო.
ხაერე მაგმ ხუთსაბანი მე გამიშვიდა და ყველაფერს გავაკეთე ვერ შენი ერთი კაცრი გამივსე და მე ვილაპარაკო ეგრე კი არაა საქმე გონებ საქმეს მომაშორეთ და რასაც კიდათ იმას გავაკეთე მიდი ყავ გამძვრამის რანელა ისებეს ახერესე კონსპეხი დააჭირე ლექსო სიჩქარე გამოცვალე მესამეში ჩააგდე და მიდი შენ გარე მაკო დრა ტირითმა აჩე ვარ დაიღალება ლოგო არა კაცო აჩე შევდივარ მაგრამ ვერნაცვალე ჩემ სოფელს ეხლა მოხდება ტრაბახსა რა ტრაბახს თქვენ თავის წოვრა ჟიპიტაურში არ დაგალევით ვიდრე დღეობა შევალთ ერთ ჩვენს შევდეთად ნახოთ რა პურმალი დაგხვდება ნახოთ ეც მამა ზაღლისა აი სოფელი ჰაჩ ფაიბარ ჰაჩ მომა გონდება თუშეთი ნაგორიანი მხარეო თბილისის ძმები შენზე და ბარშიას გავიხარეო აჩე ალ
გამარჯობათ, გამარჯობათ ხალხო. დაგიგვიანდა ჩვენი ვაკამფიჭეხი იქნებია. არა უშავრა, მივდივარ ჩვენც იქ აი, ვიქნები. რაი მაგრამ ზედა შეერთო ღარ მე. გოგე ჩემაზლარ გინახავა. არა, ეს მეღავით გითხარ ხარ. რაინ გავაკეთ თამარ. ჩემაზლარ ჩამოსულ საკლავარ ჩამოყოლავ საკლავდა მიქრა გავაკეთ. კაცო, ცოტა წესი დავიყევოთ, კაცო, პური შავჭამოთ ორე, მე სტუმრები მოვლენ, კაცო და შივრები ეხლავი, ეხლავი. ფერზე ფეხზე ვინატრიალი, კაცო. აი წვადები შეიძლება და მე ვშამოთ. კომალოლებს ახალჯეთა. თაღმა პირიქით კომენტარი ფოტომატიკი გუდია. ეხლაც მე პილეო ვარ. დიდი, შენ არ გაგავსე. ნახოთ ერთი შენი დაყენებული ლუდი როგორია. დღეს კი არ უნდა დაგელია. სულ დაფხიზელი უნდა იყოს. შენ თუ დალია და დათვერი შეკაიკაცო დღეობის დადარიგს ვინ დაიჭერს? დაღლილი ვარ თორე. დალეით არაფერი დამილევნია. ამ ხალხს უნდა ვემსახუროთ გულტავად. აი, ხვალეს სტუმრებს რო გავისტუმრებ, მე მერე იცოცხლე. რაინად გაიგრიფე. დალეინე კაცო. შენ ასაქმეს მიხედე. ავა თვითონ წვადი ადრეს ბალღებო. ერთი ორი ყანწი რო დაგელია მაგეთი რამეთი არ დაშავდებოდა. დაშავებით რა უნდა დაშავდეს, მაგრამ მე ამ ხალხს უნდა ვემსახურო. აი მე რას ვიზამ? შენ სწორი გამარჯობათ ხალხო, გამარჯობათ. დიგველები მოდიან, დიგველები. აკავარი. ეცაკავარ, მაგრამ არა ვაჭვარი შეხერებელები. გამარჯობათ. შენი ძუწყალობელი. გორდანი, დაგმოწე. სიითებარიან სარაბებო. აბა ვერ ვიცი შენ წემსები იქნებიან. ეჩხერო. აი მე ამეკასი. ალღებო, ხენე ბალღა, ხენე მერი. ბალღა მაგ ჩვენე ბალახზე. ავაჯიბოთ მეკიტი ბონატი. ხალხო, შევარდეთ, გავმარჯობ, გამარჯობათ. გადავლე იმა ბაბათი სადღეგრძელო, რომლებმაც თავისი ძლიერი მკლავით დაგვიტოვეს ეს თუშეთი და ჩვენ არ უღალატებთ თას, ხوار, ხوار. კაში ბებო. კაში, ერა ახალგაზრდა ხარ, არც ღერით არცოს თამაშობ. საცეკვავდან გიწაიჯერბებო. ისევ ჩვენ სარობებრებს. კაში, ემაღათი იმერითა, კაში. ალო ეგ ხაშლამ აქ მიხსი დაგახვის. ჯერ კაცებს მიუტანეთ, მე თქვენთან მოვა. ბიჭო, მოდი ერთი დამისხი. შეგეკიოს თისა და ბარის სალოცავები. ზეღაიხურებს მიხედი. ეგ შეშავერ გვეყოთ შვილო ვერ გარევ გამიღეთ ამ ერთ სექშენ შარახი ყოფის. აკარკათა უკრავ ფათი. გიორგი, სადახარ ატო დაიგიანებას. ჯერ ძილი ვხდებით ამ დღეობებში და 1000 საქმე შეგაიგე. მოდი, აყალო ვიქნები. შენ გეტყობა მე ცხოვრება დაგავიწყდა. გიორგი, შენ ხო იცი? გამარჯობა, ფილო პაპა. ერთი ჩემი ზედაშე დამილოცე რა თუ კაცი ხარ. რაღაც არ მგონა. თაბარის სალოცავებს გაუმარჯოს. ნახ ფიჭეხის თამადობით. მიირთი. ბალღები არ ვიბოჟირდა, ხელე ფეხტარ ვიზრადნელა, ვახმერა უგზოდა ველა, ვახმერა გორაბნელა. ზიანა სუჟენციალი მოჩვენთან. აბა როგორ მოვიცუ საქმე? ხანრაზეთ მეძახიანად ხანრაზე. მე შენს მეტ აღარავინ არის აქ. აჰა თუ ძალიან გინდა თქვენი ტრიალები. ნანო, რა გაწყალბულა მაგ შენ აპარატი. ხარომ ჰელ დღესათა სამკე ხართ მარტო გაწურჭეს ყვეც. არაფერ შეაწარ მეხმარებით შეხურებ ერთი მეორე. აბა ბაბა სუ ამ შენ უნდი ჩხუბო რა ცხებ არ ამბობენ არა. ხან ხედან ქეიფობენად მეკინენ ყურე მომეცე ხონ ჩაითავა გავაკეთე. ოჰო ერთხელს იქნებ მოვალ. მოშორდი. მაშ მოდი დავლიოთ ხალხო ყველა სხვა მეცხოვრების ადაგრძელო. გაუმარჯოთ მათ შრომას, მათ საქმეს, მათ წისა დალხენას. ალავერდი ყველასთანავარ დავლიოთ. აუმარჯო, აუმარჯო. ევიდა, ჩემებურა თავსვა. ჩვენ ოდნავ ვართ, გაუმარჯო. დიდებულო ღმერთო,
საქრისტიანოს გამჩენდა. დღეს ხსენებულო ღვთისშვილებო, სადიდებელი თქვენი იყოს და სამწყალობილო ხალხისა. მერთო უშველე შინაურსა და გარეულსა, სტუმარსა და მასპინძელსა. მერთო უშველე მონაშკრე მონადირეს. ადიდოს და წყალობდეს. აბა, ირთვით სტუმარო. კიდევ და კიდევ გაგიმარჯოს. კიდევ და კიდევ წყალობდეს. აბა, მოწინავე საპატიო დაფაზე. შეგეწიოს ხალხო. ოშენ სვაჩაგუნებ შენი გადაღება. ამ სურათეს კლუბისთვის იღებ, თქვენთვის კი არა. მაგრამ შეიძლება ვახტო, გოგოებს სურათების გადაღება უნდა. ესმა, დედა შეგამიღეთ მოდ. პრინციპში ხვდები რა ხდება. ესენი როგორც წესი ზამთარში ბარში ჩადიან აქ როგორ მთელი სოფელი? ნუ მე მგონია. არავინ არ რჩება აქ? როგორ არა? 3-4 ოჯახი რჩება. ჩვენ ბარში ჩავსახდით, მაგრამ ის თუში რა თუშია რომ წელიწადში ერთხელ არ მოიდეს და არ ანახოს თავის სამშობლო. აი ეს სახლები, აი ეს სოფელი. აგარაკებათ აგვაქვს. იმიტომ მომოვდივართ რომ მამა პაპეულ მამულს მოვლა პატრონობა უნდა. ეგრე არა? შეიძლება? მობრძანდით, დაბრძანდით. მაგრამ აი ამ თებს ვენაცვალი. წემსურ ცხოვრება ის თაირო წელიწადში 60 წუთს ამოვდით და აქ ცხოვრობ. ო მაშაკაცო, აი ეს სიპები, ჩემი ლამაზი სანარე, სახლები, სიდარმიზნები. როგორ? ხოდი მიერთი, საკუთარი თხარი თუ ყავთ. მარა ისად დავდივარ ქალბატონო ამ წყეებში, რებში, თუ ჩემს არ გურიეთ 900 სულ მაინც. 900 სული რა, რა თქვენ გაჭირებაში ხართ, სულ გარეთ ახართ, წვიმაში, ცოტა ციცივეში. მიწის რომ მაშა. მაინც რატომ მიატოვეთ აქაურობა და ბარში ჩასახდით? მეატოვდა, მაგრამ ნელია ქალბატონო ძნელი. აი ეს გზა თუ გაკეთდება, ისევ დაუბრუნდება ხალხი თავიანთ სოფლებს. სკუად მყოფელი კაცი ამ სიმდიდრეს არ დახკარგავს. ეს დროებები სულ აღარ მომწონს. რა მოგივიდღეს ფედღე, ხუბობა ჩხუბო. როგორ ამომივიდა? დღეობები და დროსტარება წინათ იყო. მოსულ სტუმრებს უოჯახ-ოჯახ ვატარებდით და პატივსას სცემდით. წავიდა ის დრო. რაი პაპა რა გაჯავრეთ? როგორ ამაჯავრებს? მოსულ სტუმრები შულტების პურმალიზე ქეიფობენ და ბრუნდებიან. არ ბრუნდებიან, ახლაც ჩვენს არიანად ქეიფობენ. მერე ჩვენსკენას გადმოდი. გაიხსენოთ ძველი დრო. თითო როლი ყანთი ჩვენსასაც დავლიო. გადმოვალ, პაპა, გადმოვალ. ეგრე ქენ. ჰალო, თქვენ სამოვდივართ. არაფერი ასაცმე საჭმელი. არა. რა გაკირია პიზი. ეცხვარე შვილი ყავდა. ვერ გამიგია რა თვარსა და წყალს მე თქვენი ქონება. ნაშორი თაიძახ, მოთშინად გიგებ, გვაქვს რა მეითო არა გვაქვს. იგრევ ძალით ვერე შენ რა. მაშ. დღეს მაინც ძალით მოვალ თქვენსა და მაინც. მაინც. რა ვიცი, რა ვიცი. ეხლა ველაპარაკო მთვალია და. აბა მე არ ვიცი მაგის კუთხე სად არის. რა გითხრა? დიკლოშენაკოს აბა გამომართვით ერთი. აი ამ ყანწით იცი რა უნდა დავლიო. ვისაც აი მის ბილიკებზე ულია და დღეს ვეღარ დადიან. ყველა ინტერესს გამარჯვეს. ხახიძე ლუკას მათმინძო. ბიჭო, აბა დამისხი ერთი. ვაკრატ. ჩემი ძმა დედა რა დედა. ძიდ. აგე. ევროპიდან ვიღაცას გეძებთ. რატომ მოდი ყველაზე მე როგორცად გახსნა. აბა დამისხი ერთი. დიკლოშენაკოლებმა გაუწიეს. თამარგინარია. სტუმრები. რა შეძებ რა დაიკარგა ბიჭო. სტუმარს არ მიიღებთ? მობრძანდი, ცივლიცაც დაგალევინებ. არ დალევა ბიჭო. შენ სიდაი, რა არ მოდის? რაშია საქმე? რამდენჯერ უნდა ვიბარო? აი იმ იარაღს რო ჩამოვართო იმასაც ნახავთ, რა ვერ დახოცავს ნადი. მე გარ გამეგება მედვე. რა შინჯა რაი. არ გამეგებაო და ჯიხის ხორს კი გაქვს ახში. ჯიხის ხორსიო, ჯიხიო. ჯიხო გუნება მძიმეო, კლდიდამ რამ გამო გიყვანა, ის არ მაყია. დაიცა კაცო. კარგის. აი ამ ჯიხის ტყავს. დაგიკრა უნდა გიზდე. გაგისტუნდე მოხდა. მეტრა ჩემ ფეხები. გავაზენა მოიგეთ მოგესმენ. აგა ბალებენ, ბალისაო. დიდი მადლობა გურე. აბა, მაგ მივიღარ და აღარ მიდივარ დაბა ხوارი. აი დედი ჩემი ხილი მიგამოიტანოს. გურე სიმინდი ხარ, გამოდაკა. ეს ის არის. დედა ხვა. ეგეოვნე ბიჭო. დაიწყებ და აღარ დავამთავრე. ნუ წავალო კარგო. დავიდეს ხავში. ნუ იდი ყვითავალ, წავალო. უცა ხალთან წამიყვანე. აგნუ დამტოვე.
თუ წახალ თანცა კახელმ რო გრულცოლ მიყვან იცი გახსოვს როგორ არ მახსოვს? კარგად დაგახსოვს კარგად და ჩემ დასაც ძალიან მოსწონს რა? აი როგორ შენ ხვდები შენ რო გიყურებ ერთ ანეკდოტ მახსენდება ოღონდ სასაცილო არ არის ბალღო ჭკვიანად იყავ თორე კი ამბობ იცოდი გიგე გაილექსო რა მოგი ასე ვეუბნები აქ მეორედ მოსულ აღარ ვარ იცოდაი მაგეთ საქმეზე ნუღარც მოხვით ალვანში მომიწევს შენ ბიჭის ჩაყვანაი და პასუხიც იქაგოს დაიწყაცო რად მიდიხარ მედვედ ცოტა დაგველია და იქნება ის ბაღის გამოჩინებოთ სადმე უსტირი ხარ ნუ აიდა დავაჭერ აიდა რა შენ ბიჭო რა დმიშინებამ და შეთხანება სამბელოში და მოდ შვილო მოდ ბაბოსთან უნდა ხალობა მოდ ბაბა ზიმიძი ხარ ანტო ჩემზე და შეიცავდალოცეთ ქაიავრადიცმევ სავსკაბას ყორანს რადუმე გობრდები ქაიავრადიცმევ სავსკაბას ყორანს რადუმე გობრდები იქნებოდა სადრფოც მოგიკალეს და იმისთვისაც ღონდები იქნებოდა სადრფოც მოგიკალეს და იმისთვისაც ღონდები არგუშა დაგოლოდა თარგუშა ნეტავი მომწამ თაშია დამარა ხაბუნე ბაშია ნეტავი მომწამ თაშია დამარა ხაბუნე აფრინდე მარა სიზმს ომარ გადმოდი ჯოქსა შედავაწო გუშა აბა გამოიწე შეხედე და შესულიშ დამსიმაღლეზე მიდისე შვირა სიმაღლეზე რა კაია რა სამყვირია რა ფიქრინავია რა ნაი ფიქრინავი ხმაკი არ მოდისა და რა კი მაღალი ყურება და დაგიდესამე კანიმდენ დავლი ხმაიც ვერ გალი კაცო
აბა გიხედე ჰაი Pina ve. Sen ga eksik ikhed. Is bosel visay. Romi, sen tskhna rabia. Dem tskhetsi krav. Aba mera. ვა, მე თუ და. მე ღირს შენ ნახვაი. მოგენატრე. მე რას დამდრე წებდობაჭი დროგა. აი. ჯერ გამატერე და ნენ გეტყვრა ამინდა. აბანახ, გვარდით. აბა იკარ თავის გუდან აბადი და ნადირის ხორციან ტომალოს წამოყევი. რაიო. შენ ნადირის ხორცზე გამწყრალ ხო არ ხარ? ემაგ ხორცს ტომალოში უკეთესად შეგაწევიებ. ტომალოში რომ ეპატიჟები. არ შემწვარ და კუცქისლის და? მალღო, შენ ცოტა აჭკვინანად იყავს თორემო. შენ თუ არ შამ, თხას მაინც აჭვი. ისე Iam kurz, Leostan agatan, utkhidru, imat romatainsa. Bagrat! Bicho Bagrat! Daqruda tura movida am kats. Bicho Bagrat! Ha, vertsehni khdi raundod bosel shenskhenebs. Gamasad. Tu qelshara mogadi. Egnadiris khorts mashin me mededa ari. Magisi. Dai zakatso sadgari bixar, kheleb mains gamixseni. Ar gesmis bicho. Aset sofershi როგორ წავიდე? დამათადე შენ ახლა მე ვიცი. ბიჭო რა არცენა ყაჭაგივით გაუთოკი ხარ. რა უკრია კაცო? შენს მეც მოგივიდე. აღარ აგინდოთ კაცო რატო არ შე? დამაცადოს ერთი ჩემ საქმისა მე ვიცი. ბიჭო, ხო გითხარი უჩემოთ არ წავიდე მეთქი, ა? აჰა, შენთან გამომატანესა და უკითხვაიც მოგითვალეს. წინა უნგაქცეული ყავს სანამ შეგდოგარდეს ახლა სიახლა. მედე, დაბრუნ ვიღრა, გვერემ შეგდოგეს ბიჭო გვიამიდი. ბიჭო, მამაშენ. სიცხარ ბიჭო რა? ბაში ხო ერთი დამეხმარეო, შენ ელმით კიდე არ ამოხვი. ამამა და ვიცა თალის არა? აღარ დაანებებ თავს. რაგინ მამა, რაგინ? რა ისამ ცილგაც ვაღერიტყვი? ხალხი თავ აღარ გამომეყოფე. არ იქნა და წავერ ვასწავლე. ხალხამანებას ჩემს მეჯი ხვარავის მოკლევა? რა უჩემგა, რას გადამეკი? ბიჭო, კიდე რო ლაპარაკობსა? სიდ ჩამიდურე. თავადრონადროს ეგ არაფერი? თავათი ნადირობს, სინადირობს, ეგ შენი საქმე არ არის. ძალი შარდეს თუ შარიც ირავ ხერს არის. დაანებე თავს. მამა, დაის რა, მაკმარე ხარ. სიდ ჩამიდურე. რა ისამ კლავ? სიდ დამიხვალ. მე დაგავინე. ვაი. რა თავმა მიგეყო? რას მოსაიმო? ჩემ საქმე. ჩემ დაჭირება არ მეყოფა? აი, სამაი წარმოგერიდა.
მოვიმაკმარე კაცო კლავანაცო ხალხო იაკურება თარას ამბობს ჩემ ხელში მოკლა მაგაზე უარეს იყამაგი შენ გესმის ერთ დანაშაულს მეორე კი რა მიუღოთ შენ როგორ გონია ჩვენ აქ რატო ვარ მეც კი არაფერს ვაკეთებ ბაგრატ რა ისჩად რა ვერ შეიძლება უნდა თუ ძირში არ ჩასტენ მე რაღაც ჩიტენების ეგ წინა უნდა მოგეფიქრე გაგეწრეთ შენი შვილი ეხლა რაღა დროისი მაგ ხელაკაცის ცემანი სარაბებო ჩემ ბრალი ჩემ ბრალი სხვარს რო ავაჩორი მით გამოიდაქთა რეგვენ მე ხო გეუბნებოდ მაგ ბახსნად იცი მაგრამ რა უყო ბალღო მოდია დადეკი პატაშენაც რომ გენანებოდეს ბიჭო მე ეს ბარკალი მეყოფა ოდე ხურჯინში რაც ხორცია ზოფელში აიტანე და უთხარი ჩემს მოსვლამდე ხელი არ უნახოს წიღეთ რასანი ქეკევე საცოდა გან მარტო ნევნადირობა გან ვერ ვიცი რასაც ნუასრი უბრმა კი არ ვარ მე ბერცში მოვკალ ბერცი ცხებრო ნადირობენ ის არაფერი ბერცი რასაყო ბერცი ყო არ მაკი ბერცი ნეტა დედა შენ გაბერწებული შელზე შენ არ გაჩენილიყავი შევირო ნადირს რა სერჩოდი შეტინზე მარცხაყია თავუნ მოგეკალ თავი რა სიცინია მაგათოში ჭვალი არიგა წერებ კატასაცა შენ კაცხარი ხალხი სასაცილო გამხარი აი ესეც კი მოიხილე შეუგემურო აღარაგი მაგრათა ვარ დღეს მღეობა აი ავიდეთას სტუმრებს მიხედი ანუ მოდიდან მასაგები შეტანას მიშვე ახლა ვერ თოვი ადეკ ბიჭო ადეკ დაღამდა გარია ზირას გეტყვი ძმის სულო მე მართალი მოხუც კაც ვარ მაგრამ ცოლ მყავ შესანა შვილ მყავ შესანა შვილი შვილ მყავ შესანა ისინ מחარები იმიტომ მუშაობ თორემა სხვარში რა მინ მე მოხუც კაც გულკი მივიწევ შრომისაკ მაგრამ ეს ოხერ მუხლ აღარ მომდებს აბა შენ ყანც სიდაი ხალხი სადღაცავიდა რა იმას გეუბნებოდ შვილო აი ჩვენ ზურიკოი რა გვერდ გარუსადი ბაღ ჩამიყვან ჭამის დროი ობოლი საწყალ ვიქტორე ოხომზია ახლა შემოშება იახ ბალღებში უნდა თამაშობდე ჩვენ წამსული ხალხი ვარ შენი მედგაფლექსო მიხედ მაწყევ ჩვენ ზურიკოი ასწავ ღმერთ გადაგიხდის ზურიკოს გაუმართ დაუკარი ბიჭო ერთი დაუკარი შენ გენაცვალე რა მაშინ ძალიან გიყვარდი ბეჭებზე თმები მეღარა ახლა გიდაღარ გიყვარვარ სიგერეს შემომებარა ახლა გიდაღარ გიყვარვარ სიგერეს შემომებარა ეყო ბალღო რამდენი საღაც ხოხმო ემსაათში არჩილი აბა ემან ჩემ ჯიბეში ფულია დაუმოდი ო მერტმცა გაშენებს
შედალოცილო შენა შენ ბარაკას ვენაცვალე ისენა სიგჭამს ანტრე მოკვდება და ამხარ ლექსო ნუ ღარი გვიანებ აბა იცოდე როგორც გითხარი თუ ფიანთ ძალს ჩააბარებ ემაგბალს მე უკვე ველაპარაკე უთხარი კარგად მოუარე და ჩვენც ხალხი ვართ თქო მაგას რა ეხდაბარება უნდა მე ვიცი რასაც ვეთქვი ზურიკო ჩქარა რას უყურე ლექსო ეგ ცოტა რაღაცა ფულია და ბალხს რამე უკიდი მოდბალყო შეჯეთ ალღო უჭკობა უგუნურობა არ ჭიდინშილო კარგობა და კარგობა დაკახელი მithქვია და იხსომეთ ეს ბალხ სადღაცა შეგვაცხენს შერაღა ჟიუტო დაურტყი ხელი დაკახელი აჰა ოიცად კაცო საჭმელია ჩასამდე შეკერპო დარჩენილიყო ჩვენთან რამდენი ჭკვიანი კაცი ვიცი რომ სკოლაში სულაც არ ულია შენ თავზე ხო არ ამბობ ეგეგეთი ვითომ ρίთავა ცუდი ბიჭი გადმარგ ფეხი გამარჯობა თუ ხებებო ვერ მიცანი მოდბალყო ვერ გიცან შვილო ლექსო ვარ ლექსო აბა რომელ ლექსო ბუკურავ გიორგიმ გამომგზავნა რომელ გიორგი აი ამას ინად ბალღზე რო გელაპარაკ ხო მახსოვს რომელ გიორგიმა კაცო ბალღის თაობაზე არ ქონდათ ლაპარაკი ინტერნატში რო უნდიაროს ხო მახსოვს აბა ჩამოვიდე ჩემ ზავს ვამბობთ რომ მე ინტერნატში უნდა გავწიროთო თქვენთან ყოსა ის იქნებ ობო შენ ხარი შვილო შევპირ მაგ შეპირება რა გამომივიდა ვაი ობლობა რა ძნელია შვილო ობლობა წინკი ვინახებთ ორ-სამ ბალხსა შვილო მაგრი ახლა აღარ შემიძლი დაუბერ ვეღარ შევინახავად აბა რა ვქნე მე ტაკი მებრალებ შვილო აბა რა იმქნე რა გავაკეთო რაგი ეს შეშაკი მგზას მაქვს ეს იასონე აღარა მქონა ეს ზალ თბილისში წამილი ამ დროინდელთ რა უნდა ლაპარაკო რა აზგიგებენ გააგებიებ დაახკრფეხით გიქც სოფელში აღარავის შვილო არ ვაიმე ნუ გენაცვალოს ბებო ამბავსაც ხომ მოვლა პატრონობაო აბა რა გავაკეთო რა ვერ მოვაკეთე დამრჩალ ვარ მარტო კაცին 1000 საქმე მაგას აკეთე იასრე ცხოვრება შვილო რა იმქნე მე ვერ მეაც ადამიან ვარ მეტ აღარ შემიძლია ვაიმე რა გახპირები ხარ კი ადა დაპირებით 1000 რამეს დახპირდება ადამიანმა საქმე შესრულება ამ დროინდელ ქალებს რა უნდა ლაპარაკო შვილო რას გააგებიებ დაახკრფეხით გიქსოფელ აღარავის შვილო არა იასრე ცხოვრება შვილო რა იმქნე და კი აგრე რა ეხეწყო კარ ვერაფრით ვერ ახერხებ რო ეთქო
ქართული ხალხური ზღაპრები. სულ ქართულ ხალხურ ზღაპრებს ამბობთ. რა უნდა მაგის ხმას? ქართული ხალხური ზღაპრები. ის ვერ ამბობდა. რა გვარი ხო? ბაშინურიძე. ომარი ბაშინურიძე. სულ სასაცილოდ ვიგდებდით. იმისგან თუ კაც გამოვიდოთ, არავის არ გვეგონა. ოდაი მე კი სისულელე ჩავიდინე. რა და? და ინტერნეტში რო დარჩენილიყავ ჯობ. იქით არ უნდა წამოსულიყავი. ქართული ხალხური. ოდე ხ კაც ვიქნებოდი. ქართული ხალხური ზღაპრები. იახლაი. ის ომარი ბაშინურიძე. ისეთ ჭკვიან კაც გამოდგრო. სახელოვან მეცნიერია თბილისში მათემატიკას ასწავლის. გიგე? თუ ასთა ყოჩაი ყურად ვერ ამბობ. ქართული ხალხური. რა გვერე? ქართული ხალხური. აბა გიმიორე? ქართული ხალხური. აგო შენ ძალადა ხო არ მახინჯე? ბიჭო რა უნდა მაგის ხმას? ქართული ხალხური ზღაპრები. ქართული ხალხური ზღაპრები. ო, ყოჩა. იასტა იშვილო ცხოვრებაი. ხო, დაბა რა იმქნეთ. ყველაფერი რიგზია, საწოლიც მიუჩინეთ. ახლა აბანოში ყავს. დავბანთ და ისე ძალიან კარგი ბავშვი ჩანს. კარგი, მადლობა. რასულ ხარ გოგო? წაიღე წყალი. პირადად თქვენ გაბარებთ. თამომაც. ლექსო მასწავლებელი თქვა, საფრთხეობით ვისაც მშობელი მოვაკითხავს, გულშობთავ. ვისაც უნდა წავიდესავ. აბა რას ვიზამთ? უფრო ადრეც მოვაკითხოთ ხო? შენ მაგის დარდი ნუ გაყო. Right. Ragi. თქვი რაგი? რობოლა ყოფილიყავ ინტერნეტში ხო არ მეაბარებდით. წავიდეთ. სი? უკან. წასასვლელა ის მეტრაი. რას უდგეხარ? სი წავიდეთ. მოვშორდეთ საკაურობას. ცოტა ხანს კიდევ იქნება ხარ. ვინდა მიჭერს თუ არ მომეწონება. ძალადა ვერ გამაჩერებენ. მოდი. წადიხა დაისანი. აი დაიდან უნდა გაჩვენო საწყის. ერთ ტონის გუდები ერთად დააგწევთ. ტონები არაურიო, ჯო. ტელეფონ, ცოტა იჩქარე, ბარევ დროზე დავეჭოთ მიწვას. მე მზად ვარ. შენ მაინც გააგებინო თანდილა არ მოდის თაშინა გავჩიო. რა ხამადი ქცევია კაცო. დიდი მიხედე.
თაში დავტოვებ მაგას მივიდე იქა აუ ნეტა რა შადია არჩი თანდილა მასთან თაში დარჩენა საჭიროებს რა შეიძლება შარშაც ეგრ არ იყო გიორგი გადათქვიებს და ნეტა რა აკონი სალაპარაკო თანდილა კაცო მაინც არის ხლის შენსას 5 წელიწადი ამ ადგილზე ერთ დაიმოეს რადმალაპარაკე გზაში უჩემოთ არ გაგიჭირდებათ ხომ ხედავ არ ახსო ხარ ამ მიშელ გაბრიელს თავადა რა დაწუხები ვერ გამიგია კაცო იმას არავინ არ ავიწყდება ჯო დროზე ადრე ნუ ეძახი შენ სამაგისო არაფერი არ აგდის ერთი მითხარი წინასწარ რა დიკრებ გულზე ხელებს წინჭარი სადაც ამოდის იქვე უნდა ჩავიდეს დროა გიორგი ბარში რამე რომ დამემართოს იაქვინა მომიტანს დაგვიგვიან კაცო დაგვიგვიან აჩ ცხენო ჰეი მიდიხარ თელექსა მიდივარ ო კეთილი გზავრობა კარგი ხო რა დღეს ვიდობებ შენაც ხო მოდიხარ თქვენ საბუქში მიდიხართ მე ყიზლარში უნდა გადავიდით სხვა გზისები წვარ კარგი ხო კარგად აჩ ჰეი ო ჯო ბაგრატ მოიცადე ერთ-ერთი უნდა დავრჩე თანდილას მარტო ხარ მივატოვეთ ცარიერა სოფელში მე დავრჩე გოგე ერთი ხექცენ დამიჭირე ლექსო ჩვენ შილდის თავში ვიქნებით კახეთის ტექში თანდილა რომ მომჯობიდება იქ ამოხვალ იცის მაგანე გადგილები ეგ არ ბიჯო წითელ ბიჯო ям წამალ სამალარჯო ყველაფერს შველის ლექსო აბა იცოდე შენი იმედი გქონდა არ გამოიდარა ეს ოხერი სიდვენ დიხარ ერთი გავხედავ აქაურობას დაიც გამოყოთ პარისაკე რო გაემგზავრები კარგი ამინდი დაიკვეთე ფერდუებს ნუ შეეგიდები ზვავი იცის უშენო ციდუნ წავი როგორც გითხარ ისე მოგიწი Agrudi! Oi, tempo che la smisendo! Oh! აფრუდე შობელ ზაღლი რაცა ო არ გეყურება კაცო ო
რაშია საქმე? შენ აბაღე. უკანიდან ვეღარ გიცანი. ბიჭო, რაკეთებს გადაგეყარე. ორ ნახატი არაყი მაგ მაგადაში ხომარ დალებდი. გოგე, თითქოს ხმანაცნობია და სახეზე კი ვერ ავსწნობ. ისი ხარ ბიჭო? ისი ხარ მითი? ამდენად ფარტყმოლია აბა ეს გამოდერმანდით აი. კარგად უნდა შემოგხედო. გამარჯობა ხარბატონი. დაგიმარჯვა. ჩამოდი მე უნდა დავხო. რა მართან მოიხსნება ხოლმე მანქანას მომწყდა. მოგივიდა. დიდი ჟიდან. უნდა გაატარო შენი ცხოვრება. ვიდრემდი სამხსოს არ გადამიხდი არ მოგეშო. ხარბატონი, თქვენ არაფერი გეწყნო. ჩვენ ძველი ანგარიშები. ბიჭო, მაგას ამოკვრის მეტი აღარაფერი არ შენი. ამოხკარ ბიჭო, ამოხკარ. აი მაგაზე გამახსენდა. ახელი ნადირობიდან დაგვიდა და თქვა. ერთი ამოხკარ ჰაერში უნდა მოვკლა. ეგ შობელ ძაღლიო. უი რა დაწყევლილია. მოგეთე განები. შენ ტექნიკას მიხედე. აგე. ოუკურებრო ქრება. უი შენ კი რა გითხარი. არა შენაზე რა მიწის არის? აბა რა ვიცი. არა მაინც. ეს წლები კი სულ გაქცეტრებია და მას რა თქვა? თავარია რომ ჯანი გქონდეს. 48 წლისა ვარ, მეტი არა, საკია. მართალია, მაგრამ ო და მეტი რა. იმხელა ბიჭი კი ყავს და. გოგო 18 წლისა ვიყავრო, ცოლი შემთეს და 35 უკვე დავქვრი. მე რამდენ ხანს მარტოობა არ მოხდა? მომწინდა გენაცვალე, მაგრამ რა ვქნა? კიდევ ეს მუშაობა მაძლევიებს ხარ. გასმითნებოდ ჩემს საქმეს. რა ყოფილეს დალოცვილი გული. გასწავლოს გამჩენმა, როგორ ბატკანი თამაშდა. ხო მეწავედი, აბა კარგად გოგო, იყავ. ისე მიდიხარო, სანუ გეშოდ ერთ-ერთ სიტყვას არაფერს მიწვევ. 20-ში ზესვაობას იქ დახვდები. იგი გენაცვალე. ბაგრატ რაი რაინაზე აწერია აბა ერთი ნახე რაფერი ვერ გავუგო მაიდა ახლა ახლის ეს გუნებაზე ვარ რომ რაინაზეაც მინდა წეროს მაინც წავიკითხავ ტირიფონა თურატი აიდი გეძო ერთად მონადირეც ვერ ამყვანს იქან. რა მე ყვანს. აი თუ ჩვენ სოფლი და რაიონი. სიხო ჩამოდი. ორე ez din tolvar musul qara. Ay maktab var şarkı çok güzel. Alexo. Amo khadr katsu. Uy me gara suler da. ძალიან გაუგზავნა თაში ყოფნა. ლექსო. ძალიან კი დაგათოა თვევი, დათვევი თოლქვეშა. სიდიყვენ. საკურეს ნადირი შეეჩვია და სანადიროდ გადმოვედი. დაიწყ. მე აღმოყვევრა მაგას რა. მაინც არ დაიწყ შენებურად რა ტაცი. სანადიროდ წავამიყვან. დავინახეთ გელი. თურმე ის შობეძალ ყდარ არ ყოფილა. ხეზე იყო მიყუდებული. მაინც არა კაცო. არგი გეყოლოთი ხილე ბობოლი კვიცივით არა გააჭირი საქმე რა. ეხლა მოზდეს თელსოფეს. თელსოფეს კი არა, ერთ სულ მაქვს. სანამ
თანდილას ვნახავ და ვუყვა ამბავს. თანდილას რას აღმოყვები? რა მოხდა? აღარა თანდილ. ბევრი კი არ უწვალი ბეჭავს. გუშის წინ დავასაფლავ. სი დამარხე. ზევით, სოფელში. აგე. ეძნიერ ყოფილი. თავის კერაზე ამოხდა. ლექსო ბინაზეა? არა. იმან ხარიტონად მიჯინაზე ცხარშია იქ. ზამონდი ერთი გამომყევი. ლექსოსთან რაღაცა სალაპარაკო მაქვს და. რა იყო შე რა გუნებაზე ვერ აღარ, აი? რა, ჩემოსვენება კი არ იქნება. მოასე, მაგრამ მოსვენებას მოასე. წამ გამომყევი. და ცუდ რამე ხო არაფერი. რა ვიცი, აბა როგორ გითხრა. შენა კაი საქმეზე არ მოხვიდოდ. ვითომ რატომ არ მოვიდოდი? რა ვიცი, ახალ მთვარესავით გამოშინდებით გარეო გადიიკარგებ. რა ვქნას გო? ამოდენა რაიონი მაბარია, მარტო თქვენ ხო არ ახართ რა? შენ თოხლა გენდომებ. დაგჭირდება. თოხლა თუ არ ვიყო ჭედილას ამას მოგიხერხე. ისი არ გაგიშო. ჭედილა შეიძლება დაგჭირდეს და კარგი ხორცილი შეიძლება გავჩარხოს. კი. ვახო და ლექსო მინდა შევარი. ო, ახლა ცოტა ჩახლაფორთებულია ეს საქმე, მაგრამ ხოიცი ქორტიში უჩემო თამანდა არ შეიძლება. არ იქნება. აბა შენცი. ეკაც რაღაც არ მომდის მე თვალში. მაგაზე გვიან არის ეხლა ლაპარაკი. შენი და ცოდო არ არის? ლექსო, მახარებლებ გამოვდივართ. ქორტიში ერთ ჭედილა ჩემზე იყოს. რა ქორწი? ნათლობა გამოდის. ხო და კაი საქმეს რაიც მალ დავამთავრებთ. უფრო უკეთესი არ არის ბიჭო. ასია თვისი ამ საქმეს შენი მიხედვა სჭირდება. ხო და ადეკ დროზე კაცო, ნუ ღარალოდინები კაც. აქ არისა? რა ვქნა ძმაო? დამლაშავე ვარ. ჩემ ბრალი, მე ვარს კი არ ვამბობ. არ შევხედროდი. მაგრამ გიყვარს ერთმანეთ, კი არ გძურს კაცო. ჯეილობას მიაც შაგრ მომივიდა. ჩემ სახელს მიაც უფრთხილდები. მთელი რაიონი მიცნობს. ითმოვეთ შენთან. რომ ეთქვა. შენ ჩემ ადგილზე რა გვერ მიქცეოდი? ტყუი? დაჭიქი. ნუ გეშინიან, ეგ არაფერი, იოლად გადარჩი ბიჭო. შენ ამ ხელა კაცი მე აქ იმიტომ ჩამოვედრე თქვენ, შემატყე პასუხურო. გესმის შენ? სად გარბიხარ? ლექსო. დაბრუნდი ბიჭო. ბიჭო ამ საქმეს შენი მიხედვა სჭირდება. ლექსო, ლექსო, ბიჭო, დაბრუნდი. სირცხვილი
ჩვენ ტრიგვარში დარჩეს გუთქوار ახალ გიგე აბა დამაიღეთ ბიჭებო ნელა პაპას ნელა Emzat. Esi katweba es Muhammad Zaglis tkeniesa. Vamos moto de. Kaush khali. Kane be. Modi. Arasi dike bakache. Acha cha. Katare go katare. Odi. Odi. Odi che. Odi babastan. ეკოფაკაცო მიუში თავის ნებაზე მოჩი მაგის საქმე დღეიცა მუშათა კლასის რიგებშია ჩამული სტუმარსაც მოხედეთ კაცო გაიგამარჯობა თქვენი კორესპონდენტი ჩამოგიყვანეთ რაიონიდან კოსტამ გამომაყოლა თქვენი სურათები უნდა რა ხაგიწირთ თქვენია ქვეყანა ჩვენი გადავიღებ გამარჯობათ გაუმარჯოს თუ შეიძლება ერთი 5 წუთით უნდა შეგაწუხოთ ბატონო გადაგვირე ეს თანახმაო ო ერთი წუთი თუ შეიძლება თქვენ ალბათ გექნებათ მეცხვარის კოსტუმი ფაფახი ხო ნაბატი კომბალი რასაკვირველი საჩერდება კი როგორ არა აგერ მოაქვს ო აი ეგ მინდა ლექსო მიდი მოემზადე ლეო მათქვა წამოვიდეს სიცაკო რაშიასა რაშია და ლეო მათქვა თუნდა წამოვიდესო პატიმრობისო და გაუთავდაო გაიგე აზო ერთ წელიწადი გასულა გამოდის კოსტა ჩვენთვის არაფერი დაუბარებია როგორ არა მომიგითხეო როგორ არიან რასაშვებიანო რას ლაპარაკობს რას გაჩვენებულ ხარ რატო არაფერს ეუბნე რა მიკითხა რა მოკითხა მაგრე კი არა ხუთმა კაცმა ამოდენა ფარას როგორ უნდა მოვარო მეც აღარ არის კაცო იმით მარი ვიყავს თქვენთან მოსვლა ყველაფერს საჭიროებს გახდით ხოლმე ბიჭო წამოდი რა დროზე არ მოდი ხარ ბიჭოენ ტრიბინაში დამისდებენ და ბრძანებას იძლევენ ეს მოიყვანეთ ეს წაიყვანეთო ეს გაუშვით ეს დააბითო მაგრე კი არა თუ ბიჭები არიან ამოიდნენ და გველაპარაკონ რაღა შორიდან გვიცლიან მე ნუ მომაქცევთ ყურადღებას ვითომ საერთოდ აქ არა ვარ თქვენ გააგრძელებთ მიიწი ბიჭო აბა ერთი ეს დაიჭირეთ ეგაც გიორგი კოსტასთან ხო არაფერს მაბარებ თვითონაც კარგად იცი რაც გიჭირს იმანაც
აბა ერთ წუთი გამოიხედეთ. დაისმეთ მადლობა. ცოტა მხიარულად უფრო. გავიცინო? ო, გაიცინეთ. ო, მასე. თქვენ თუ შეიძლება ერთი აი ეს ნავადი მოიხურეთ რა. მოგაწოდე ბიჭო. აჰა, დაიჯი. ირიფონ. რა ზურგი დუდეხ მაგ ფოტოგრაფს ბიჭო, მე ერიდე. გარამე, ჩვენი საკმარი არის. დულეცა მიგიხარი ბიჭო. აბა ერთი აქეთ გამოიხედეთ. ჩას რა საუნგურე ბიჭო. ვასხამ კაცო. ეს ნაბდები მოიხურეთ ერთი რა. აი ესა. ეს გამომართეთ. ეს თქვენ? დაიჯი. კარგი. აი ეს კუდიც დაიხურე ერთი. გალიე. არა, არა, შედალო ცილიში. ვერ დავდო. ერთი ხალხურა სიტყვა გითხარამი. გაგემართეთ. მეცხვარი საქმე საპატიო და რთულია. ო, რთულია. ხო და მთელი თვეობით ოჯახებს მოწყვეტილები ხართ. აღმად ადიხართ ზამთარზად. ეს წყალი მაინც გამოეყვანათ კაცო. მე მგონი მაგას ჩვენ ვეღარ მოეწევი. ისა ყოველთვის მიხარია თქვენთან ჩამოსვლა. კარგი ხალხი ხართ. იცოცხლეთ, გაგიმართეთ. თქვენ საქმეს გაიხარე. არა, მადლობა, ვერ დავდო. დალიე კაცო, დალიე. მადლობა. ერთი ჭიგა მაინდა გელია ბიჭო. ექსო, აბა გაგიმარჯოს, სულ კაი გზაზე გატაროს. კარგი ყავი. შენ თავს მოგენატ ბიჭო, ხოიციაცვათ. აბა შენიცი არ დაგვივიწყო, გაგიმართო. თუ მოვენატრეთ, მაგანაჩი როგორც უნდა მაიქცეს. მისულო, ამ ქვეყანაზე გასალახ ხალხს რა გამოლებს? რიფონ ჩამას ერთი. ეგრე. ცოტა დროზე კაცო. ჯო, დაგხვატე მარევალ ერთად. დავიდე თერა კაცო. აი თერა ბალღო მაასრებ. დაიც ახბატახან, დაიც. აბა ერთი აქეთ გამოიხედეთ აქეთ. გოგე, არჩილო. აი აგათავე რა ბანგო. რა მოგივით ბიჭო? კარგი კაცო. დაჯე ვინა ყოფილა, ცოტა ხანი ვერ მოგიწმენია. ერთი ცოტა ახლოს მე. აი, აჯაჯგანდებიან ხოლმე. რა აქეთ გამოიხედეთ, ხო, აი სენ. აი მასე. აი. ერთი ცოტა. კარგი. ექსო, გაგიმარჯოს, კარგად იყავი, შვილო. გაათავე რა მოგივიდა. არა ბიჭო, რა მოგივიდა? გაგიმარჯოს. მართ შვიდვიანიე. ეთმე ყარაკა. დავით. ეჭილი გზავრობა ლექსო. აგეთი და. ეჭილი გზავრობა. ვაიცა. ჩქარა რა. აბა კარგად იყავ.